ლევან ჯანგველაძის საქმე. დაცვის მოწმეების დაკითხვა. დღევანდელ სხდომაზე დაცვის მხარის მოწვევით გამოცხადდა ჰაპიტოსკოპიური ექსპერტი ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ეროვნული ბიუროდან, რომელსაც უნდა განესაზღვრა სასტუმრო თაუერის კამერებზე გამოსახული იყო თუ არა გიორგი მიქაძე და ბრალდების მხარის ვერსია, რომ ამავე სასტუმროში 15 თებერვალს იმყოფებოდა გელა უძილაურიც, ექსპერტს ჰქონდა დავალება ეპოვა კამერების ჩანაწერებზე გელა უძილაური. ექსპერტმა თქვა, რომ კამერების ჩანაწერი არის იმ დონის უვარგისი, რომ იდენტიფიცირება კონკრეტული ადამიანების ამ კამერაზე არიან თუ არა გამოსახული არის შეუძლებელი. გარდა ამისა, საინტერესო იყო მისი განმარტება ისეთი ზოგადი ნიშნების თაობაზე, როგორიც გახლავთ ადამიანის სიმაღლე, აღნაგობა, მიხვრა-მოხრა და სიარულის მანერა. ამ საკითხით დაცვის მხარე დავინტერესდით იქიდან გამომდინარე, რომ ბრალდების მხარე ამტკიცებს, რომ ამბასადორის კამერებზე გელა უძილაური საექსპერტო დაწესებულებამ გულისხმობს შინაგან საქმეთა სამინისტროს საექსპერტო დაწესებულებამ, თქვა, რომ იყო სავარაუდოდ გელა უძილაური, რაც ამოცნობილი იქნა მიხვრა-მოხრით და აღნაგობით. დღეს სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს სპეციალისტმა კი გითხრა, რომ მიხვრა-მოხრით და აღნაგობით ადამიანის იდენტიფიკაცია არ შეიძლება, იმიტომ რომ ესენი ძალიან არასარწმუნო მონაცემებია იმის გათვალისწინებით, რომ უამრავი ერთნაირი ამ ტიპის მახასიათებლების მქონე ადამიანები შეიძლება არსებობდნენ დედამიწაზე. ჩვენ ეს კითხვა დაუსვით ექსპერტს იქიდან გამომდინარეც, რომ პოლიციის თანამშრომელი ბიჭიკო წოწორია ამბობს, რომ თაუერის კამერებზე გიორგი მიქაძე ამოიცნა სწორედ ამ ტიპის ზოგადი მახასიათებლებით, აღნაგობით და ზოგადი ვიზუალით. შესაბამისად, აქამდეც ეჭვი გვეპარებოდა ბიჭიკო წოწორიას გულწრფელობაში, იმიტომ რომ ის დაინტერესებული მხარეა და პოლიციის თანამშრომელი გახლავთ, მაგრამ დღეს კიდევ ერთხელ ხაზგასმით დადასტურდა ექსპერტის სპეციალურ ცოდნის მქონე ადამიანის კომენტარებით, ის რომ შეუძლებელია ამ ტიპის მახასიათებლებით ადამიანი იქნეს ამოცნობილი კამერების ჩანაწერზე. შესაბამისად, დაცვის მხარე შევაფასებთ ექსპერტის მიერ მიცემულ ამ ჩვენებას დასკვნით სიტყვაში.